ორი თვის წინ ჩაის საწარმო ატლასში აღმოჩენილი ვადეგასული ირანული ჩაი დღემდე არ განადგურებულა. სურსათის უნებლობის სამსახურის მიერ საკითხის შესწავლის შედეგად დადგინდა, რომ საწარმოში ორი თვის განმავლობაში სულ ირანიდან 316 ტონა ჩაი შევიდა, რომელთაგან ლათინური ეტიკეტის მქონე 109 ტომარას ვადა 2008 წელს გაუვიდა. ტომრები დალუქულია და განადგურებას ექვემდებარება. ირანული ეტიკეტის მქონე 7942 ტომარას კი წარმოშობის სერტიფიკატი და ვარგისიანობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია არ გააჩნია. ილია სირაბიძის განცხადებით, კომპანიას ერთკვირიანი ვადა მიეცა. მისივე განმარტებით, თუ კომპანიამ დოკუმენტაცია მიცემულ ვადაში ვერ წარმოადგინა, მაშინ მთლიანი პარტია განადგურებას ექვემდებარება. შეგახსენებთ, რომ ორი თვის წინ ვადაგასული ჩაის აღმოჩენისას არასამთავრობო ორგანიზაცია კორუფციასთან ბრძოლის ცენტრის ხელმძღვანელი ირწმუნებოდა, რომ საწარმოში ჩაის ხელახლა აფასოებდნენ და ქართული ჩაის სახელით საექსპორტო დამზადებდნენ. თემაზე ვრცელად მომდევნო გამოშვებაში ვისაუბრებთ. ზიანად ამ პარტიაში ეტიკეტით მითითებული ვადაგასული რაც იყო, ეს იყო 109 ტომარა, რომელიც ცალკე არის გამოყოფილი, დალუქული გვაქვს და ველოდებით განადგურების მოემზადება განადგურებისათვის ეს ფირმა. შუალედიური შეტყობინება გაუგზავნეთ კიდე რამოდენიმე დღის წინ, ერთკვირიანი ვადა მიეს, რომ წარმოადგინოს დანარჩენზეც დამადასტურებელი დოკუმენტაცია.